იყო 2000-ში დაიწყეთ საოჯახო ხუმარი დაუკეთეთ და შემოგვიდა 2008-ში უკვე აშენ აგეთებული ყველასერი პირველი მოსავალი მეერეთ და ჩამოვასხით შეხვიდა ქისი და ახლობით 5 ჯიშის გენებს ვასავთ. ვაცდილობთ რომ კარგი გუნდები ჩამოვასხოთ, სახელი მოვიყვეთ, გავიტანოთ ევროპაში საერთოდ ეგეთი მასის წინახელი თუ და ცნენით რამე არ უნდა შევშინდეს რაღაცა პრობლემებს. თავარია ცნენა და აი იმ საქმისადმი სიყვარული. მეტებს გისურვებთ თქვენს ყველა მარანს. მეც ასევე თქვენს ასევე. მეც მაგას ვაგულებ.